მწყემსობით ქნარი ღმრთისმეტყველებისა შენისა, რიტორთაც ამძლე ექნა სიტყვებსა, რამეთუ სიღრმესა სულისასა მეძიებელთა სიკეთეცა, სიტყვათა მიემატოს მათ. ევედრე, ქრისტესა ღმერთსა მამაო წმინდაო გრიგო, შეწყალება ცულთა ჩვენთათვის. დღეს, ახალი სტილით 7 თებერვალს, წმინდა სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია მოიხსენიებს წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველს, კონსტანტინოპოლელ პატრიარქს, გაბრიელს, იმერეთის ეპისკოპოსს, მოწამე ფილიცატას და მის ძეებს, ასევე ღირს პოპლისა და ღირს მარიმ გალობელს. წმინდა გრიგოლი მეოთხე საუკუნეში მოღვაწეობდა. ის კაპადოკიაში დაიბადა ღვთისმოყვარე ოჯახში და ყრმობიდანვე მოისურვა სხვადასხვა მეცნიერება შეესწავლა. ამ მიზნით ათენში მიმავალს გზად სიკვდილის საფრთხე დაემუქრა, მაგრამ მიუწვდომელია განგებულება და ნება ღვთისა. დიდი სულიერი მოღვაწეობისათვის ამზადებდა იგი თავის რჩეულს და ამიტომაც არ დაუშვა მისი ამ ქვეყნიდან გასვლა იმ დროს. წმინდანის მამამ, ნაზიანზოსის ეპისკოპოსმა, იძულებით დაასხა ხელი მღვდლად. გრიგოლის მეგობარს წმინდა ბასილი დიდს უსურდა სასიმას ეპისკოპოსად განეწესებინა იგი, რაზეც უარი თქვა. მოგვიანებით ხუცესი გრიგოლი კონსტანტინოპოლის პატრიარქად აკურთხეს, თუმცა საბოლოოდ მან განმარტოვება ისურვა და თავის მამულში დამკვიდრდა, სადაც გარდაიცვალა კიდეც. წმინდა გრიგოლს იოანე მოციქულის მსგავსად ღვთისმეტყველი ეწოდა, რადგანაც მისი ცხოვრება იყო სწავლა ღვთაებისა და პატივისცემისა მისისა. ადამიანი ღვთისმეტყველის წოდების ღირსი იმიტომ ხდება, რომ მას უფლისაგან ეძლევა ძალა და მადლი ღრმად ჩაწვდეს ღვთის სიტყვას, შეიმეცნოს ის და სხვებსაც განუღოს გონება. თავად სიტყვა ღვთისმეტყველება ყოველივე ცხადყოფს: ღმერთია მოსაუბრე, ანუ მის სიტყვას, მის ნებას განგვიცხადებს ღვთივრჩეული ადამიანი. ასეთი გახლდათ წმინდა გრიგოლიც, განსაკუთრებული ჭვრეტით და სიბრძნით დაჯილდოვებული, რომელიც ჩაწვდა რა ღვთის სიდიადეს, ცხადად დაინახა თუ როგორ არის ადამიანი დაუძლურებული და დაკნინებული თავისი ცოდვების გამო. ამიტომაც გაუჩნდა საკუთარი თავისადმი კითხვები, რომელსაც თავადვე უპასუხა: სად არის ამაღლებული მჯერმეტყველება? ჰაერში გაიფანტა. სად არის დიდება? განკარგა. სად არის სიჯანსაღე სხეულისა? ავადმყოფობამ შემუსრა იგი. თავისი ადამიანური სისუსტეებით დაღლილი წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი ასე შეღაღადებდა მამაზე ციერს: ქრისტე მეუფეო, შენ ხარ ჩემი სამშობლო, ჩემი სიმტკიცე და ჩემი ნედარება. შენ ყველაფერი ხარ ჩემთვის. ნეტავ მეღირსოს ღმერთო, რომ მრავალი ტანჯვისა და მწუხარების საზღაურად განცვენება ვპოვო შენში. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფარო სრულიად საქართველო. წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის სახელი ბერად აღკვეცისას ეწოდა საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის წმინდა სინოდის წევრს, ფოთისა და ხობის მიტროპოლიტს გრიგოლს. ჩვენ ვულოცავთ მაღალყოვლადო სამღვდელოეს მეუფეს ანგელოზის დღეს. წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის ლოცვა ეწეოდეს მას ღვთივსათნო საქმიანობაში.